კანონების სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ და საერთო სასამართლოების შესახებ ხელმოწერილია. საქართველოს პრეზიდენტმა განმარტებითი განცხადება რამდენიმე საათის წინ გამოაქვეყნა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმება და ახალი სტრუქტურების დაარსება თავისთავად არ იძლევა საფუძველს პრეზიდენტის მხრიდან სამართლებრივი ხასიათის მოტივირებული შენიშვნებისათვის, წერს სალომე ზურაბიშვილი. მისივე შეფასებით, სამართლებრივი სახის მოტივირებული შენიშვნების საფუძველი არც საერთო სასამართლოების შესახებ კანონთან მიმართებაში არსებობს. და ახლა ლევან კვატაშიძე გვეტყვის უფრო მეც პირდაპირ ეთერში. ლევან, უფრო კონკრეტულად რა განმარტებას აკეთებს პრეზიდენტი? დიახლება, რატომ არ გამოიყენა პრეზიდენტმა მისთვის კონსტიტუციით მინიჭებული უფლება? ამ კითხვაზე პასუხი შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე გაცემულია. სალომე ზურაბიშვილი ორივე კანონთან დაკავშირებით ფიქრობს, რომ ცვლილებები სამართლებრივი ხასიათის მოტივირებული შენიშვნების საფუძველს პრაქტიკულად არ იძლევა. თუმცა მას აქვს გარკვეული კითხვები და შენიშვნები და გავყვეთ დეტალურად და დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ კანონით. პრეზიდენტისთვის პრაქტიკულად მიუღებელი არის ამ კანონის დაჩქარებული წესით ყოველგვარი კონსულტაციებისა და დისკუსიის გარეშე მიღება. მას არ მოწონს უკვე შექმნილი პრეცედენტი, როდესაც დამოუკიდებელი სამსახურის ხელმძღვანელი თავისუფლდება ყოველგვარი გაფრთხილების არგუმენტირებული შენიშვნების გარეშე და აქცენტს აკეთებს მის დასაქმებაზე. გაგაცნობთ ერთ-ერთ ამონარიც მისი განცხადებიდან. ვიტოვებ იმეც, რომ გამოსავალი იქნება მოძიებული, რათა ახლად შექმნილ ერთ-ერთ სამსახურში სახელმწიფო ინსპექტორს მიეცეს საკუთარი საქმიანობის გაგრძელების შესაძლებლობა დამოუკიდებლობის ყველა გარანტიით. ეს არის სალომე ზურაბიშვილის პოზიცია ამ განცხადებიდან. ახლა კი უკვე კიდევ ერთხელ მოკლედ გაგაცნობთ და გეტყვით, რას გულისხმობს უშუალოდ პარლამენტის მიერ დამტკიცებული და პრეზიდენტის ხელმოწერილი კანონი. მარტიდან, როგორც ცნობილია, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური გაუქმდება, სანაცვლოდ იქმნება ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ახალი ორგანო. ეს არის სპეციალური საგამოძიებო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურები. ამასთან 9 დეპარტამენტის 120 თანამშრომელი ახალ სამსახურში გადანაწილდება. რაც შეეხება უკვე საერთო სასამართლოების შესახებ კანონს, ამ ნაწილში პრეზიდენტისთვის საკითხი დგას შემდეგნაირად: თუ რამდენად შესაძლებელია ამ ცვლილებებით მოსამართლების დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლება. სალომე ზურაბიშვილი აფრთხილებს პარლამენტს და მისივე სიტყვებით, რომ თქვა, იმ რისკების შესახებ, რომელსაც შეიცავს კანონის ახალი რედაქცია. ციტირებ ასევე მისი განცხადებიდან ერთ-ერთ ნაწილს: ვიქნები დიდი ყურადღებით კანონის სახსრულების პროცესის მიმართ. აქვე ამ კანონთან დაკავშირებითაც გეტყვით, კონკრეტულად რა იცვლება. პარლამენტის გადაწყვეტილებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მოსამართლის მიმართ დისციპლინურ საკითხებზე გადაწყვეტილებების მიღების კორუმი შემცირდა. მომავალში გადაწყვეტილებები საბჭოს სრული შემადგენლობის 2/3-ის ნაცვლად სრული შემადგენლობის უმრავლესობით მიიღება. შემცირდა ყველა ეტაპზე და განახევრდა დისციპლინურ სამართალწარმოებასთან დაკავშირებული ვადები. ასევე გაიზარდა მოსამართლეთა სხვა სასამართლოში მივლინების მაქსიმალური ვადა. გაუქმდა ის აკრძალვაც, რომლითაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად ერთი და იგივე პირის ზედიზედ ორჯერ არჩევა არ შეიძლებოდა. და კიდევ ერთი დაზუსტება: ამ კანონს აღარ ექნება და არ დაემატა ყველაზე სადავო ნაწილი მოსამართლებთან დაკავშირებული ახალი დისციპლინური სახდელები და ასე ვთქვათ, გაითვალისწინეს ამ შემთხვევაში ოპოზიციის ინიციატივა. ეს არის მოკლედ ის მთავარი ცვლილებები და შენიშვნები და კითხვები, რომელიც პრეზიდენტს გააჩნდა ამ ორივე კანონთან დაკავშირებით. და როგორც მაყურებელმა უკვე იცის, ორივე კანონს პრეზიდენტმა მოაწერა ხელი, რაც იმას ნიშნავს, რომ კანონში შეტანილი ცვლილებები უკვე ძალაშია. დიდი მადლობა ლევან კვატაშიძე, საუბრობდა პირდაპირ.